მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით ამჯერად ქუთაისიდან, სადაც გამართება აიასა და ლელოს დაპირისპირება. ამჯერად ბ-ლიგის ფინალში დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. ხედავთ, განწყობა შესანიშნავია ქუთაისის მოედანზე, საკომაგოთ მოსული არის აუდიტორია და ბიჭებიც გამოდიან მოედანზე. მწვანე თეთრფორმებში ტრადიციულად იქნება აია, ხოლო ლელო იქნება წარმოდგენილი შავ ფორმებში. მე გადაცნობთ ქუთაისის აიას შემადგენლობას. პირველი ნომერი ქიმუნცაძე, ორი ნომერი ხელაძე, სამი ობოლაძე, მეორე ხაზი 4 და 5 ნომერი კეპულაძე და ლაკვილავა, 6 ნომერი ლაღაძე, 7 ონიანი, 8 ჯანგავაძე, 9 10 გიორგი ჭელიძე და ბერიკა ბერელიძე, უკანა ხაზი 11 ნომერი უკლება, 14 ნომერი სვანაძე, 15 ნომერი ბარდიანი, 12 და 13 ნომრები იქნებიან მანაგაძე და ჩხაბერიძე. მოგესალმებით, ულოცავ ამ ორივე გუნდს ბ-ლიგის ფინალში თამაშს. შეგახსენებთ, რომ ბ-ლიგა 13-14 წლამდე ასაკის მოთამაშეები არიან. ქუთაისში ასე ცხელ ამინდში გამართება ფინალი. საბამ უკვე მოგახსენათ მასპინძლების შემადგენლობა. ახლა გაგაცნობთ ლელოს, ანუ სტუმრების შემადგენლობას. პირველი 2 და 3 დავით ღირშიაშვილი, მიხეილ ხახუმია, დაჩი დანიანი, ნომერი 3, ნიკოლოს გვანტელიძე, ნომერი 4, მიხეილ შოშიშვილი, ნომერი 5, ლუკა საგინაძე, ნომერი 6, ნიკა აბესაძე, ნომერი 7, ანდრო დვალი, ნომერი 8, 9 გიორგი სპანდერაშვილი, გიგი სირბილაძე, ნომერი 10, დემეტრე დურგლიშვილი 11. დავამთავრებთ შემადგენლობას თამაშებში. დაიწყო თამაში ნომერი 12 გიორგი ხაინდრავა, გუნდისთავი, ნუგზარ ქევხიშვილი, ნომერი 13, 14, 12, 14 თორნიკე ნავროზაშვილი და გოჩა ხურციძე, ნომერი 15. დაიწყო ამასობაში მატჩი, კომენტატორები გახლავთ მე, საბაბულაშვილი და ლუკა კილასონია. ჩემთან ერთად საჯებზე ორი ოდესი თქვა, ვთქვათ, იოსებ ჯაფარიძე გახლავთ მთავარი მსაჯი და კიდეებიდან ეხმარებიან გელა ლემონჯავა და პაპუნა ჭიქაბერიძე. ასევე ვიდეო მსაჯი გახლავთ გიგა მშვენიერაძე. აქ კი წინ თამაში იყო, დაფიქსირდა მსაჯების მიერ და დაინიშნება მატჩის პირველი შერკინება. Ну, განსხვავებას შეგახსენებთ, ეს ნარახან დაბალი ასაკის თამაშია, წესების განსხვავებას შეგახსენებთ, რომ ამ ასაკში თამაშდება 30-წუთიანი თითონახევარი და დამატებითი დროის თამაში წესებით დაუშვებელია. შერკინებას რაც შეეხება მეტრ და მეტრ ნახევარზე მეტი მიწოლა აკრძალულია და სხვა თითქმის განსხვავები არ არის საერთოდ. ხო, სატესტო წესები რაღაცები იყო წლების წინ, რამდენიმე წლის წინ უფრო, ხო, არ იმუშავა კარგად და შემდეგ უკვე რეალურად რო ვთქვათ, რაც სატესტო იყო ამ ასაკის იმაში, რაღაცები გადმოიღეს უკვე დიდრაგშიც, რაც ფეხით თამაშს, ფეხით თამაშს რაც შეეხება. აქ კი ვერ მოეწყო პირველად შერკინება, ამინდი შესანიშნავია ხედავთ მოედანზე. შეიძლება ითქვას, რომ ალბათ ცხელა კიდეც. კი, ნუ სუფთა სარაგბო ამინდი არის, სუფთა სარაგბო ამინდია, როდესაც ღრუბლიანია, ქარი არ არის და წვიმაც არ არის და შერკინებიდანაც გამოვიდა ბურთი და ქუთაისელებმა ქუთაისელებმა ფეხით მოიგერიეს ეს ბურთი, ლელოებს ჩაუვარდათ და ხელდახელ უტევენ, თუმცა საკმაოდ ცუდი გადაცემა იქვე უნდა შებოჭონ. და საკუთარი ნახევრიდან ლელოელები ეცდებიან, რომ შეტევა განახორციელონ. კი, ბატონო, წამოიღეს იქ მორკინალებით ბურთი, გაიუმჯობეს ეს დასარტყმელად პოზიცია. მოგეხსენებათ, ალიგის ფინალიც, ანუ ერთი ასაკით ზედა ფინალიც სწორედ ეს ორი გუნდი უპირისპირდებოდა. გულისხმობ, იქ ლელო და აია იყო, თბილისში იმართებოდა ეს მატჩი, დიდი ღომში, რომელშიც აია მოიპოვა დაძაბულ, ძალიან დაძაბულ ბრძოლაში გამარჯვება. აქ კი არ გამოვიდა კარგი დარტყმული, გადაცდა ბურთი პირდაპირ მოედანს და იქნება დარტყმის ადგილიდან შერკინება. Ну просто раз შეთავაზება ყოველთვის აქვს, რომ 22-მეტრიანი განახლება თუ დარტყმის ადგილიდან შერკინება და რახან დარტყმის ადგილიდან შერკინება საკმაოდ უფრო ახლოა მოწინააღმდეგის მხარეს. აირჩიეს შერკინება ლელოელებმა. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები.
შეაგდეს შეკრინებაში ლელოებმა ბურთი და კარგათაც მოიგეს და ხელდახელ ძალიან კარგად წაიღო ეს შეტევა. კი, კარგად თამაშობენ აქ და ტემპიც კარგად დაიჭირეს. ათამაშებს ბურთს სპანდერაშვილი კარგად და კარგად წაიღეს აქ მოკინალებმა ისევ სპანდერაშვილი. ისევ ხელ მიადგნენ უკვე მოწინააღმდეგის 22 მეტრიან მისადგომებს ლელოელები და ცენტრში განახორციელეს ერთი დარტყმა. კი, სირბილაძემ კარგად შეიყვანა დარტყმაზე, თუმცა კარგი იყო აქაც აია და ამოაცალეს ბურთი. კი ბატონო, ძალიან კარგად ითამაშეს ძალიან აიას დამცველებმა. ოღონდ ჯანგავაძე რანომერ ძალიან კარგად იყო დაცვაში ჩამჯდარი ბურთზე და სუფთად ამოიღო ეს ბურთი, რაც მისცა თავის გუნდს ამ შემთხვევაში საშუალება და განეიტრალება, თუმცა ეს ბურთი უნდა ჩაიქოლოს. კი, კი ბატონო. გამოცდილი გელა ლემონჯავას არ შეშლია ეს წესი, ბურთის გარეთ და მოთამაშეც გარეთ იყო და დერეფანში ბურთს შეაგდებს დამრტყმელი გუნდი, რადგან ახალი წესებით 50 და 22-ის დარტყმა განხორციელდა. და აია ნაკლებ კაცად დერეფანის შემოაგდეს და ხელდახელ უტევენ ცენტრში განახორციელებენ ერთ დარტყმას, ძალიან კარგად გაათამაშეს და იპოვეს მე მგონი ღრიჭო. კი, კარგად ვითარდება აიას შეტევა, ძალიან იქ მორკინალებმა გამოიტანეს ბურთი, ტემპს არ კარგავენ, წინსვლაც არის, თუმცა მოასწრეს აქ ლელოს დაცვამაც გადალაგება და ისევ მორკინალები მეორე ხაზელი კეპულაძე იყო ამ შემთხვევაში ბურთით, წაიღო მანაც მოიგო რამდენიმე მეტრი და აქ უკვე ხაზზე გამოტანილი ბურთი ბერელიძე თამაშდება ხაზზე ეს ბურთი და კარგად ამოგდებული ძალიან ისევ ხელდახელაძე არის ბურთით. აი კი დააჯარიმეს ამ შემთხვევაში ლელოს დაცვა იყო ძალიან კარგი, მათი 8 ნომერი ანდრო დვალი ჩაჯდა სუფთად ბურთზე. და აგერ გიორგი გიგი სირბილაძე ემზადება ბურთის დერეფანში გადასაგდებად და საკმაოდ არც თუ ისე ცული დარტყმა განახორციელა, რამოდენიმე მეტრი მოიგო, რამოდენიმე ათეული მეტრი. ესაც ეძახიან მოთამაშეები, ესეთი დარტყმა იყო. სწორედ გიგი სირბილაძე გახლავთ ახლა კადრში და მეტოქის ნახევარზე. დერეფანი ხო, დაახლოებით იგივე სიტუაციაში, საიდანაც წეღან აია აწვდიდა ბურთს, ოღონდ აიას ნახევარზე მოლით კარგად წავიდა ეს მოლი, აქ შეხტომა მოლზე არ შეიძლება, უნდა გაითვალისწინონ. და ეხა მისცა უპირატესობა გვერდან შესვლისას ოსო ჯაფარიძემ, თუ სწორად შევამჩნიე, კი ბატონო, ასეც არის. და ამან უნდა დაკარგოს ეხა ეს შანსი, აქ დაუვარდათ ბურთი ლელოებს, თუმცა ჯარიმის უპირატესობას დაუბრუნებს. სამწუხაროა. ხმა არ გვაქვს აქ საჯის, უკეთ გავიგონებდით. თუმცა ნუ მისახვედრია მარტივად აქ მოლი იყო, რომელმაც კარგად იარა წინ და გვერდიდან შესვლის გამო დაჯარიმდნენ აიელები ამ მოლში. და ისევ გიგი სირბილაძემ დერეფანში გადააგდო ეს ბურთი და ხა უკვე უფრო მიუახლოვდა ლელოს გუნდი მოწინააღმდეგის ჩათვლის მოედნის ფარგლებს. ხო, ალბათ ისევ მოლით ეცდებიან, იმიტომ რომ ძალიან კარგად გამოუვიდათ ეს მოლის დაყენება და ნახოთ ახლა აიელები რას დაუპირისპირებენ. ორი ხელით სუფთად მოგებული დერეფანი და მოლის ჩამოაყალიბეს ფრთხილად უნდა იყვნენ აიელები, რომ არ დაუვარდათ აქ, ხო, მარტივი შეცდომა დაუშვეს, თითქოს ჩამოყალიბებაში კარგად გააკეთეს ყველაფერი, თუმცა გადაუვარდათ ბურთი წინ და იქნება შერკინება, რომელშიც ბურთში აგდებს აიას 9 ნომერი გიორგი ჭელიძე. ძალიან კარგი სარაგბო გარემო აქვს უთაიში, ძალიან უყვართ ყველა სპორტის სახეობა, თითქმის სასწრაფოს კი შეიძლება მისვლა და სულ ამ ეხლაც კი სავსეა მოედანი და შეზახილებითაც ამხნევებენ ორივე მხარეს, სხვათა შორის ლელოსაც და აიასაც. სხვათა შორის მე რაც მახსენდება ამასაკის ფინალებზე, თითქმის სულივსება ტრიბუნა და მოთამაშეებიც არ იშურებენ ხოლმე არც ენერგიას და ძალიან კარგი თამაშები გამოდის, მე დიდ სიამოვნებას ვიღებ ხოლმე ამასაკის თამაშებით, მითუმეტეს როდესაც ორი კარგად გაწვრთნილი გუნდი ეთამაშება ერთმანეთს.
აქ აია საკუთარი ჩათვლის მოედიდან ფეხი საკმაოდ დამაჯერებლად კი ძალიან კარგად გამოვიდა ბერელიძე. აი მეძროშეების კი ყავთ მოყვანილი. და ლელოს დერეფანი იქნება. აი მიხეილს ახომი აქვს ნომერი 2, ანუ ჰუკერი ან კვაჭი, რომელიც გინდათ ისავირჩიოთ. ბურთი ძალიან კარგად ააგდო და ისევ ორი ხელით მოიგეს ლელოელებმა ეს ბურთი და მოლით ჩამოაყალიბეს. თუმცა ძალიან კარგად მიატოვა, ძალიან კარგი იყო სრული დასების დაცვით დაიცვეს თავი და ხელდახელ ძალიან კარგი კონტაქტი ცენტრში. გამოვიდა ხაზზე ეს ბურთი, აქ უკვე ცენტრები უტევენ და რა კარგი იყო აქ სადამდე ირბინა და რა კარგ ლელოს გაიტანს გიორგი ხაინდრავა. გუნდის თავი გიორგი ხაინდრავა. ოჩა ძალიან კარგად იარა. მოძებნა სივრცეები, გაცდა რამდენიმე მეტოქეს და გაიტანა შესანიშნავი ლელო. მას ასე თამაშის მეათე წუთზე დაწინაურდა სტუმარი გუნდი ლელო 5-0 და წესით არ უნდა გაუჭირდეს ეს დარტყმა გიგი სირბილაძეს, ზუსტად შუაში არის მოედნის და ნუ დისტანციას თვითონ წინ მიწება ბურთის არ შეიძლება, ხოლო უკან რეალიზაციის დროს უბრალოდ გარდასახვის დროს საიდანაც გინდა იქიდან და ჯარიმის დროს არ შეიძლება ბურთის წინ გადატანა უკან, რამდენიც გინდა იგი დისტანციაზე გამოიტანა. და 7-0 ჯერჯერობით მეთერთმეტე წუთი დაიწყება მალე გიგი სირბილაძემ. აი ნახოთ კიდევ ერთხელ. აი ძალიან კარგი და რამოდენიმე მეტოქის ჩამოშორება ძალიან რთულია ახლა აქ დაცვაში კარგად ეთამაშათ ქუთაისელებს. ხო, ბოლო კაცისთვის განსაკუთრებით უკვე 15 ნომრისთვის, როცა ამ ხელა სივრცეში ერთი ერთერჩები ძალიან რთულია ხოლმე. კი, გამოჩენილი კაცის გაყავება ძალიან რთულია. ხო, მეტოქის შეჩერება და ნუ 7-0-7 დაწინაურდა ლელო, ახლა ჯერი აიაზე, ავ ნახოთ. აგერ ბერიკა ბერელიძე მაღალი ბურთი უკან დაკიდა და ლელოელების საკუთარი ნახევრიდან ეცდებიან ფეხით. გაკმაოდ კარგი დარტყმული და თუმცა პატარა შეცდომა დაუშვეს ქუთაისელებმა, ვერ გათვალეს ზუსტად სად დაეცემოდა ეს ბურთი და გადარჩნენ რომ უფრო შიგნით 22 არ გადავიდა, თორემ იქნებოდა უკვე ლელოსი. კი ბატონო, ლელოსი იქნებოდა დერეფანი. აი გუნდის თავი მეორე შოთა ხელაძე არის ბურთან, ჰუკერი ან კვაჭი, კიდევ გამიმეორეთ რომელიც გვინდა ის ვთქვათ და იგი ემზადება ბურთის შემოსაგდებად დერეფანში. ორი ხელით ქუთაისელებმა ძალიან კარგად მოიგეს ეს ბურთი და საკუთარი ნახევრიდან საკმაოდ ძლიერი მოლით ჩამოაყალიბეს და წინსვლაც აქვთ და ლელოელები უნდა ეცადონ რომ წესი არ დაარღვიონ ამ შემთხვევაში და არც დარღვეულა თუ არ ვწდები. და უნდა გადაგორდნენ ახლა ლელოელები, თორემ იქნება ჯარიმა. კი ბატონოს თავშულად სწორი გადაწყვეტილება, ვერ გადაგორებას და არ გადაგორებას შორის თითქმის განსხვავება საერთოდ არ არსებობს. თუ მოხდები მოწინააღმდეგის ხანეს, ყველაფერი უნდა ქნა იმისთვის, რომ ბურთის გატანას ხელი არ შეუშალო. განსაკუთრებით თუ ამ დროს შენიანი ბურთზე არის ჩამძარი და ამოღებას ცდილობს იგუბა. მაგი ისაა, წნეხი გაქვს რო. უფრო მეტი შანსია თითქმის 10-დან აჯერ ამ შემთხვევაში დაჯერინდები, რადგანაც ნუ ვიხილეთ უკვე როგორც იყო და კარგი ფეხი დაარტყეს აქაც აიელებმა და პოზიცია მოიგეს უკვე ლელოს 10 მეტრიანთან არიან ლელოს ნახევარზე. და ნაკლებ კაცად ერეფანი აქვს დაყენებული თუ ორწები ხუთკაციანი ქუთაის ის აიას და კი ბატონო ლელოელებმაც დროულად შენიშნეს და ორი კაცი მოხსნეს. ხო, წესით ხაზზე გავა ეს ბურთი. ისევ ორი ხელით ძალიან კარგად მოგებული, ხელდახელ უტევენ ქუთაისელები, პატარა გათამაშებული კომერცია და ცენტრში ძალიან კარგი დარტყმა განახორციელა. სიცრაფეში კარგად შემოვიდა აქ ჯანგავაძე იყო ბურთით და გრძელდება მათი შეტევა ზურგს უკან ორი შელანათ უტევენ აქ აიელები. აქ მიხმარება, მიხმარება საჭირო. თუმცა ლელოელებს დარჩებათ ეს ბურთი? კი, ასეც არის, კარგი იყო. ისევ ლელოს 8 ნომერი ანდრო დვალი გახდათ, რომელმაც ამოაცალა ბურთი აქ აიელებს და დაიტოვეს ეს ბურთი ლელოელებმა.
უკვე მეორედ კარგად თამაშობს ორი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კლუბი ეთამაშება ფინალში ერთმანეთს, მოგეხსენებათ რომ ქუთაისის აიასაც და ლელოსაც ახლა რამდენიმე წელია უკვე მე მგონი ფინალში სწორედ ეს ორი გუნდი უპირისპირდება და ხვამლი მახსენდება რომელიც პატარა ასაკებში კი თამაშობს უკვე ფინალებს და აქ რამა გარი დარტყმული იყო ფეხით რა ზუსტად ვერ დავინახე ვინ იყო დარტყმის ავტორი მაგრამ ძალიან მაგარი დარტყმული იყო აი ეს ბიჭი კი ბატონო მათი 10 ნომერი ბერიკა ბერელიძე აი ეს უნდა იმოქმედეს 50-22 წესმა და ქუთაისელების უნდა იყოს წესი დერეფანი თუ არ ვწდები გელალემონჯავა სწორად აქვს გაშველილი ხელი კი ბატონო ასეც არის ქუთაისელები აგდებენ აი გუნდის თავი ქუთაისელებისა ხო აი ეს კი ნამდვილად გახლავთ 50-22 რომელსაც მოაწვდიან აიელები ცოტა გაგვეცინა მე და საფას იმიტომ რომ პირველ დარტყმაზე რაღაცა უცნაურად უცნაური გადაწყვეტა მივიღეთ მაგრამ არ აუშავს და ის ახლა უკვე სრული დერეფანი აქვს დაყენებული და ორი ხელით კარგად მოიგეს დერეფანი ქუთაისელებმა კარგად ჩამოაყალიბეს მოლი და აწვევიან გაუჭirdება ახლა აქ ლელოს ამ მოლის დაცვა წესით უნდა გაუჭirdეს და ლელო ძალიან კარგ პოზიციაში და კი გაიტანეს ლელო მოლით გავიდა ეს ლელო ავტორი ზუსტად ვერ დავინახე ამ ლელოსი ვინ გახდა თუმცა კარგი შეკრული მთლიანად ეპიზოდი იყო ძალიან კარგი აიელების რაც დაიწყო აი შესანიშნავი დარტყმით კი ბატონო და მე უკვე დაგვირგვინდა გუნდურად აი ამ მოლით ხო აქ მაინდა მინც კარგად არ გამოჩნდა თუმცა აშკარად დამიწდა ბურთი კი ბატონო გაგაცნობთ ახლა ვიდეო რეფერის გამოყენების პროტოკოლს იმ შემთხვევაში თუ როდესაც უკვე ლელო ჩათვალე თუ გარდასახვა უკვე დაერტყა მისი გაუქმება უკვე აღარ შეიძლება წესებით. კი ბატონო. აჰა, იმგენის თამაში. მოაყვებით თქვენი თამაში ითამაშეთ თუ ასეთ შეძახილებით. კარგი დარიგებაა ნამდვილად. კი ბატონო. და თუ არსები გიორგი მანაგაძე ურტყავს კარებში შუამარბი ქუთაისელებისა ზუსტია ეს დარტყმაც 7-7 შესანიშნავად დაიწყო ჩვენი მატჩი განსხვავებით დიდი 10-ის ფინალში რომელიც ძალიან დაძაბული გამოდგა და შებოჭილი თამაში და კიდევ ერთხელ ულოცავ ბათუმს ჩემპიონობას საქართველოს და ყოჩებს ასევე ძალიან კარგ ასპარესობას თლიანი წლის ჩემპიონატში. და ლელოელები არეკნით განაახლებენ. პირველი ნახევრის ნახევარი უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ ამოიწურა. გაჩერებას თითქმის არ ყოფილა საბათუ არ ვწდები. არანაირი. ხო, არა, არ მახსენდება არც მე. და შორს დაკიდებული ბურთი, ქუთაისელები ალბათ ფეხით გამოვლენ. კი ბატონო, ასეც იქცევიან და საკმაოდ კარგი დარტყმული. ისე ურტყავენ ლუკა ეს ბავშვები ფეხს რო არ იცოდე რო 16 წლამდე არიან დიდათ ვერც გაარჩევ. ვერ გახო. ზრდასრული მოთამაშეებიდანაც. და დერეფანი რომელსაც ლელოელები მოაწვდიან. ანუ მიხეილ ხაზუმია მაიღო ბურთი და სრული დერეფანი ყავს დაყენებული. როგორც ჩანს ორივე გუნდს ძალიან კარგად აქვს აბა ნამუშევარი. დერეფანი თუმცა აი გადაუვარდათ ბურთი. არა, ჰაერში, თუმცა ჰაერში ეთამაშნენ ხელს ხეკი ბატონო ხელზე ამას ანიშნებს მინდვრის ფსაჯი იოსებ ჯაფარიძე, ჯარიმა და ძალიან ცოტაა წესების დარღვევა, მინდა უთხრა, ბევრი გამჯერები არის. კი, რამდენიმე ჯარიმა, მეორე ჯარიმა არის. ჯერჯერობით მე 17 წუთი სამოწურვის დროს რა ძალიან კარგი შედეგია და მაგიტომაც არის უფრო ლაღი თამაში. რაც მისასალმებელია ორივე ხელით. რაც უფრო მეც თამაშობ, უფრო მეც გამოსილებას იღებ. და ისევ ლელოს დერეფანი მოწერამდე კი 22 მეტრიანი ხაზის მისადგომებთან ორი ხელით ისევ კარგად მოიგეს და მოლი უკვე ჩამოყალიბდა აი ხაზის მოთამაშეებიც კი შევიდნენ
ხო, წინ მიდის, ისევ წინ მიიწევს ეს მოლი, თითქოს მოახერხეს აიელებმა მოლის შეჩერება და დაშო, თუმცა კარგად იარა წინ და აქ როგორც ჩანს ლელოელები უკვე თავად ჩავიდნენ ქვევით, გავიდა ხაზზე ეს ბურთი, ზურც უკან გადაწოდებული პასი, აქ კარგად აქტიურად თამაშობს გოჩა ხურციძე. იქვე მორკინალები დვალი წავიდა ბურთით და კარგი დახვედრა მოუწყეს ძალიან დვალს. სპანდერაშვილი ბურთთან გაგრძელებას ეძებს. აი, დაარტყმევინა იქვე. აკი უკვე ცენტრები არიან ბურთის ქუთაისელებმა. და ძალიან კარგად ითამაშეს დაცვაში ქუთაისელებმა. ჩავარდნენ აქ. არა, მე მგონი ბურთის ვერ შეიძლება იყოს. ხო, შეიძლება, კი ბატონო, კი. კარგად ჩაუვიდა ძალიან, თუ არ ვწდები გუნდის თავი. შოთა ხელაძე გახდათ ჯილდოს ავტორი, ესა შეგვიძლია ვთქვათ, ქუთაისელების მხრიდან, რომელმაც დრო იხელთა და კარგად ჩაუვიდა ბურთზე. ნუ ცენტრამდე ამოიტანეს ფეხით დარტყმით ქუთაისელებმა. და ტერეფნით შეეცდებიან, რომ შეტევა წამოიწყონ. კარგად წავიდა ეს მოლი წინ, უფ, მირბის პირდაპირ ეს მოლი. გაიარა, ერთი ამოსუნთვით გაიარა ეს 30 მეტრი ფაქტიურად. მოწდა აქ უკვე გუნდის კაპიტანი და გაჭრა ხაზი, მიყოლა ჭირდება, ამოაგდო ეს გადაცემა ხაზზე, გაშალეთ, ვახ, უნდა გაეშალათ აქ ეს ბურთი აუცილებლად. ზაბად შევიდა და ამოაცალეს ეს ბურთი. ხო, კი ბატონო, შეძახილმა ფეხით გამოიტანა ეს ბურთი, თუმცა ვერ გადაკვეთა, ვერ გადაკვეთა ამ ბურთმა, არ დატოვა ბოენის ფარგლები და დება იას შეტევა აქ. კი დაკარგეს ისევ აიელებმა, ძალიან არეულია ახლა თამაში ფეხით და აქ უკვე გაიმართება მარათონი. კი ბატონო, ვინ მიასწრებს ამ ბურთს? აქვე კარგი ბოჭვა გაუკეთეს, თუმცა ლელოს მოთამაშეები არ ჩანან იქვე. აიელებმა კი ბატონო განმუხტეს ეს სიტუაცია და ფეხით მოიგერიეს, თუმცა დარტყმული არ იყო კარგი და ისევ გრძელდება ლელოელების შეტევა. შებოჭეს აიას 22-დან მიდის თამაში, როგორ უცებ შეიცვალა ლუკა სიტუაცია, არა და 100%-იანი სალელოე შეტევა ქონდათ აიას. ძალიან კარგი შანსი გაუშვეს აიელებმა, კი ბატონო, ხა ხელიდან. აი, ხელ და ხელ უტევენ, აი ეღა და მიეძალეს, მოკლე დარტყმებით ცდილობენ რომ მოედანი მოიგონ ლელოელებმა. და გაუჭრეს კიდეც ხაზი და დაიწანენ და მისი კიდევ მორიგი ლელო ნიკა აფესაზე გახლდათ. აქა ის წესი მოქმედებს, ვერ გაიტან გაგიტანენ. კი ბატონო, ნუ უფრო ზუსტად. აი, ზუსტად ერთ წუთში, კი ბატონო, შეიცვალა ლელოელებისა და სიუჟეტი იქეთ უნდა გაეტანა აიას და მიიღეს საკუთარ კარებში. და აი, თქვენს ეკრანებზე გახლდათ ნიკა აბესაძე, ლელოს ავტორი. და უკვე ახსენე საბაშენ, რომ ძალიან კარგი თამაში მიმდინარეობს და სასიამოვნოა, როდესაც აი ესეთი პატარა ბავშვები ასეთ კარგ თამაშს თამაშობენ. მინდა შევაქო მათი სამწვრთნელო შტაბები ორივე მხარეს. ასე კარგად აქვთ ნამუშევარი ბავშვებთან. კი, ეტყობა ორივე გუნდს, რომ კარგად გაწვრთნილი გუნდია. სათა ძალიან დისციპლინირებულები სხვათა შორის. კიდევ ერთხელ ნიკა აბესაძეს ძალიან კარგი ლელო. შვიდით 14. ლელო გავიდა ისევ წინ, აია არის. განაახლეს აიელებმა თამაში. ჩაუვარდა ეს ბურთი პირდაპირ დვალს.
ანდროდვალი საკმაოდ აქტიური მოთამაშეა გახლავთ. კი, გამორჩეულია ერთ-ერთი ლელოელთა შემადგენლობიდან. მე მგონი გიორგი სპანდერაშვილი აიმე გამოვარდა ეს ფუტი. რომც გამოვარდნო და თუ ბურთო კაცზე თამაში არ შეგიძლია. კი, ბატონო, არ შეშლია ეგ იოსებ ჯაფარიძეს და აი მე მგონი აუხსნის კიდევაც თავის გადაწყვეტილებას. თუ დასისხლიანებულია. პატარა ინციდენტი იყო, როგორც ჩანს, ხო, სის მოწმინდავენ. და ეს ნიშანი საჯისა ვინც არის, ეს ნიშნავს, რომ სისხლია მოედანზე და უნდა რატომ ხო მაისურიც და ნების ტანსაცმლის ნებისმიერ ადგილას ან დასისხლებული მოთამაშე თუ არის, აუცილებლად უნდა მოწმინდონ და გაუჩერონ სისხლდენა. ეს უსაფრთხოების წესებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ სისხლით ბევრი დაავადება გადადის და არ შეიძლება ასეთი მოთამაშის. ხო, თუმცა სერიოზული არაფერია, როგორც ჩანს, აქ მე მგონი წაღაზეც შეისვენებენ ერთი წუთით. მოთამაშეები კი ბატონო, დროულია ნამდვილად ამოისუნთქებენ. და შეგახსენებთ, რომ ბელიგას, ну, ასე ქვია ჩვენს ამასაკის ჩემპიონატს საქართველოში არ შეიძლება არ თამაშდება 30 წუთიანი თითო ნახევარი. და აი ძალიან კარგია, რომ ტაბლოზე დრო გაჩერდა, შეიძლება რაღაც 1 წუთი ან 2 წუთი ავსდეთ საჯისაც, მაგრამ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს ინფორმაცია ზუსტად მოგაწოდოთ. აგერაი 2 თბილისელი მსაჯი ჩრდილს მიეფარა, ხოლო ქუთაისელი პაპონა ჩიკაფერიძე მიჩვეულია და არ გადმოვიდა ეს საჯიროება ჩრდილში. თქმა მეორე ტაიმშიც იქეთ დარჩება ალბათ. აკი დრო ჩაირთო უკვე. დუალს მცირე დახმარებას აღმოუჩენენ და დაბრუნდება მოედანზე. მანამდე კი აუტის უმიზნებს სირბილაძე. იგი სირბილაძემ საკმაოდ კარგი დარტყმა განახორციელა. აა, კარგი დარტყმული გამოუვიდა, ჩააგდო ბურთი აილთა 22-ის მისადგომებთან. ფეხი ძალიან კარგად თამაშობს ორივე მხარე ძალიან კარგად თამაშობს ორივე ძალიან კარგად დალაგებული დერეფანია საკუთრებით ძალიან კარგად დალაგებული დერეფანია აქვს წესებს კარგად იცავენ და ძალიან ცოტა ჯერ დაჯარიმდნენ ორივე მხარე ხელითაც ლაღაც შეუძლიათ თამაში ოდნავ ჯერ კიდევიდანაც ბურთი გადის მე მგონი 64-ში მოხდნენ საჯები აქ მეგონი გაუჩერეს სისხლდენა. ხო, დრო გაჩერდა, კი ბატონო, დაბრუნდა ანდრო დვალიც მოედანზე. და ორი ხელით ისევ ძალიან კარგად გათამაშებული დერეფანი და მოლის შეკრეს ლელოელებმა. ეს პანდერაშვილი ისევ დავარდა ეს ბურთი და გადავიდა აიელთან მხარეს. მეორე ჯერ მოუვიდა ლელოელს გუნდს და კონტრშეტევაზე წამოიღეს აიელებმა ეს ბურთი უნდა შეინარჩუნონ, ოღონდ მიყოლა არის საჭირო. კი ბატონო, მათი კაპიტანი იყო შოთა ხელაძე ბურთით გავიდა ახლა ხაზზე, სადაც გათამაშდა ბურთი და კარგია იქ ჯანგავაძე. გიორგი ხელიძე ეცებს უკან გაუტანა თანაგუნდელებს და ფეხით მოიგერი ეს და ესეც საკმაოდ ძლიერი დარტყმა გამოვიდა და ლელოელებს სპან კი მოსამზადებლად ჰქონდა დრო თუმცა არ დატოვა ეს და გიორგი ბარდანიანს ჩაუვარდა ეს ბურთი და კარგათაც შეუტია ბურთი ძალიან კარგად ჩადო და ისევ ხელდახელ უტევენ ქუთაისელები ცენტრში განახორციელეს ერთი დარტყმა მორკინალებმა ფეხით აქ ისევ კი ბატონო. მოწინააღმდეგის ნახევარზე გადავიდნენ, კი ბატონო, ცოტას მოისვენებს ორი გუნდი, თუმცა იქნება ლელოს დერეფანი. და ვნახოთ თუ კარგად შეუშლიან ხელს და რამენერად ქუთაისელებს ჩაუვარდებათ ეს ბურთი, შეიძლება რაღაცა სახის. ხო, ალბათ გათვლათ ის იყო ამ დარტყმის როგორც წნეხში მოახციონ აიას მოთამაშეებმა ლელოელები და დაეუფლონ ამ ბურთს, ნუ სივრცე აითვის ეს ასე ვთქვათ. მეც კი ბატონი ტარიელ მარგველაშვილი ყოველთვის საყვარელი აქ ფეხით თამაშობენ ლელოელები. ხო, დიდი დრო დაჭირდა აქ ბურთის ასაღებად აილთათ 15 ნომერს ფეხით კარგად მარა მოახერხეს ძალიან კარგად თამაშა აქ ლელოს ძიძე გახდათ ეს მოთამაშე ფეხით წავიდა პიპონგი შეიძლება ასე ვთქვათ
ამასობაში სადაც 3 წუთი არის დარჩენილი, მაღალი აბრაგანი აწიეს ქუთაისელებმა და თვითონ მისდენ თუ შე სპანდერაშვილი. აი, როგორ დამაჯერებელი იყო სპანდერაშვილი და ისინც ფეხით თამაშობს. და უნდა აიღო ნახე ქუთაისელებმა ეს ბურთი, თორე იქვე არის ლელოს ორი დამცველი, რამაც შეიძლება დიდი პრობლემები შეუქმნას. აი ეს არის სუბტატუ, ვერ დააყენეს ეს რაკი, თუმცა გუნდის თაო რა კარგად გამოჭრა ხაზი. ის კაპიტანია თუ არ ვწდები? კი, ხელაძე კარგად გამოჭრა ხაზი, მიყოლა ჭირდებოდა და გადაუვარდათ წინ. გადაუვარდათ, გაგრძელება ვერ მოწევნა, ძალიან კარგად აუღო ახლა. მეორე ჯერ დაემართა ეს უკვე ძალიან კარგ შეტევაში გაგრძელების და ვერ დასრულების შანსის გამოყენება ქურთაისელებმა ვერ შეძლეს. აი აქ ორი ხელით. ხო, არა თითქოს მიიღო. გადაცემა იდეა ძალიან კარგი იყო, თუმცა გადაუვარდათ ბურთი ქურთაისელებს სამწუხაროდ. და პატარა პაუზა ისე. იყო თითქოს უბრალოდ ვერ გაუგეს იქ წამიერად ერთმანეთს. აი, აგერ დირიჟორებენ მაყურებელს. ნუ გაამხნევონ თავიანთი საყვარელი გუნდი და გუნდები ორივე მხარე. და ხედავთ რომ ქურთაისის რაგბის არენა საკმაოდ სავსეა. მე მგონი მცარელი ადგილიც ვერ დავინახე. ეს კი თასი ხედავთ, რომელიც გახლავთ მოგეხსენებათ დავით გვაზავას სახელობის თასი, რომელიც დავით გვაზავა გახლავთ რაგბის უდიდესი გულშემატკივარი. უსოვარი დროიდან საიცავდა მომხოს ნათესავები დადიოდნენ თავიანთ ბავშვებს. ალბათ სადაც 100 ადამიანი თამაშობდა, სულ იქედან მოყოლებული ეს ადამიანი გახლდათ რაგბის გულშემატკივარი, რაგბის ფანატი ასე ვთქვათ, რომელიც რაგბის საერთოდ არ ქონდა ამ ადამიანს ნათამაშები, თუმცა ეს რაღაც ბუნებრივი სიყვარული აკავშირებდა. და კიდევ ერთი ძალიან კარგი ჟესტი და მისი სახელობის ტურნირი თასი გახლავთ, სწორედ რომელიც გათამაშდება დღეს აი ამ 16 წამდელთა ბელიგელთა ჩემპიონატში. და აი ძალიან კარგი ჟესტია რაგბის კავშირისა, რომ აი ესეთი ადამიანის სახელობის თასი დააწესეს, სწორედ აი ესეთი ადამიანები, ნუ ჩვენც მაგ შორის და ისინი ვინც რაგბი ძალიან უყვართ, ქმნიან. ხო, კი ბატონო. რაგბის განვითარებაში ძალიან დიდი სახელი ბოლომდე დარჩეს. კი ბატონო. რაგში იმ ყველაფრისთვის, რაც ამ ადამიანმა რაგბისთვის გააკეთა. გაიღო. თამაშობაში შერკინება ნახლდება თამაში, ლელოელები აგდებენ ამ შერკინებაში ბურთს. სპანდერაშვილი გახლავთ ბურთან და ეცდებიან ლელოელები რომ საბოლოოდ ფეხით გამოვიდნენ საკუთარი 22 მეტრიანი ზონიდან. რახან შერკინება 22 მეტრიანი ზონაში არის, შეუძლიათ პირდაპირ მოიგერიონ დერეფანში ეს ბურთი. შერკინება უპრობლემოდ დადგა, სპანდერაშვილი გაუტანა უკანა ხაზელებს და ფეხით იგერიებენ აქ ბურთს ლელოელები, რომელიც ჩაუვარდათ პირდაპირ აი ეს უკანა ხაზს. ხელში ბურთი მოაქვთ აქ, თუმცა ცერა თირბინეს. ხო, აქ დაცვაშიც კარგად თამაშობდნენ ლელოელები, აქ კი გრძელდება თამაში. ხო, აქ წმეხში არიან აიელები, დახმარება ესაჭიროება ახლა მათ რვა ნომერს ჯანგავაძეს და გადაუვარდათ აი ეს ბურთი წინ. აი პინპონგში მოკლედ საბოლოო ჯამში ლელო გახდა მაინც გამარჯვებული, რადგანაც აი მიიღეს შერკინება ახლა დაახლოებით 22-დან. აი ეს ნახევარზე. აი აქ ვერ შეინარჩუნა ბურთი და წინ თამაშად ჩაითვალა ეს აბსოლუტურად სწორად. და ნახოთ ლელო რა შეტევას შემოგთავაზებს. მოწინააღმდეგის 22 მეტრიან ზონასთან არიან ძალიან ახლოს. ის გიორგი სპანდერაშვილი ბურთთან. დავილოდოთ მოვლენების განვითარებას. სტრაფად გამოიტანეს ეს ბურთი. დუალმა გადააწოდა აქ მათი კაპიტანი გახლავთ ბურთით, რომელიც კი ბატონო შებოჭეს და გააკავეს მიწაზე. დუალი ისევ საკმაოდ აქტიურია, დუალი ძალიან კარგად თამაშობს და ხრაკში ბურთს ხელი აღარ უნდა. თუმცა აწუხებენ აქ აიელები. ხო, ხელი თამაში არ შეუძლიათ. და გრძელდება აქ სირბილაძე გარეთ გადაუტანა თანაგუნდელებს. ქევხიშვილი კარგია, წაიღო ბურთი წინ
კარგად გას ფეხზე ინარჩუნებს წონასწორობას, აქ უკვე მორკინალები ერთვებიან საქმეში, რთულად შეიმაგრა აქ. შიოშული მიხეილ შიოშული გახდათ და მოუწია მას ბურთი შეინარჩუნებინა. ეს პანდერაშვილი ეგზებს გაგრძელებას. თუმცა თვითონ ჩაება რაკში და აიღე და მიეცალეს. სტატიკური გახდა უკვე ეს შეტევა, რადგანაც მოეწყო. აქ თუმცა რა კარგად წაიწიეს, მაინც მოახერხეს წინსვლელოელებმა. დავით ღარიბაშვილმა საკმაოდ დიდი რეიდი განახორციელა. თავად გადაწყვიტა სპანდერაშვილმა შეტევა და ეს ბურთი გამოუვარდათ რაკიდან და კიდევ ერთი ბოჭვა. თუმცა შეიმაგრეს აქ მაინც ბურთი ლელოელებმა, მარცხენა ფლანგზე გავიდა ეს ბურთი ხაინდრავა. იქვე შებოჭეს სპანდერაშვილი. მე რამდენი ფაზა აქვს უკვე საინტერესოა რო ქონდეს. მე 7-ე იქნება, არ დამიტვია სიმართლე გითხრა, საბა. უფ ძალიან კარგად ამოაგდეს და ისე იჭიდა ვაშიოშვილმა აქ ძალიან კარგად შეინარჩუნა ეს ბურთი. იცავს, აიაც უჯარიმოთ იცავს. და სპანდერაშვილი კინაღამ გაძრა, თუმცა კინაღამ არ ითვლება. აქ რა ხაზომია გახდათ ბურთით და რომელმაც ბურთი შეინარჩუნა, თუმცა არ გადაგორების გამო დაჯარიმდა აია. აქ როგორც ჩანს კი ბატონო 4 ნომერი ჩარჩენილი იყო ბოჭვის არეში ლევან კეპულაძე. და სწორედ ამის გამო დაჯარიმდნენ აქ აიელები. ჩვენს ტელეეკრანებზე თამაშის პირველი ნახევრისთვის განკუთვნილი დრო ამოწურულია, ბატონებო და ბატონებო, სავარაუდოდ ამ დარტყმის კარში მიუთითეს, ხო? კი, ამ დარტყმის შემდეგ წესით უნდა დამთავრდეს პირველი ნახევარი, თუ რაიმე ცდომილება არ ქონდა ჩვენს ეკრანის საათსა და მსაჯის მაჯის საათს. კიდე პირველი ტაიმის მიწურულს ეცდებიან, რომ კიდე მიამატონ თავის მონაგარს სამი ქულა ლელოელებმა. Ну, ра შეგვიძლია თქვა, საბა, რომ ძალიან სანახაობრივი და კარგი პირველი ნახევარი შემოგვთავაზა ორივე გუნდმა. კი, ისეთი როგორიც ბელგიის ფინალს შეშვენის. და თუ არ ვწდები შემისწორე, თუ და თუ მეთანხმები, ოდნა უფრო ორგანიზებული მგონია ლელო ჯერჯერობით, იმიტომ რომ აი ორჯერ ძალიან კარგი შეტევის დაბოლოება ვერ შეძლო აიამ და ძალიან დიდი შანსი გაუშვეს ხელიდან. ხო, კი ბატონო, სწორედ ამიტომაც მოახერხეს ჯერჯერობით ლელოელებმა რომ უძღვებიან თამაშს და 7-17 დასრულდა მოკლედ პირველი ტაიმი, რამდენიმე წუთი შევისვენოთ ჩვენც და ცოტახანში დაგიბრუნდებით.
No.